მეგახლავათ თამარ მდინარაძე, ოზურგეთის თეატრის მსახიობი. ეს გახლავთ მამა ჩემი, გაბრიელ მდინარაძე, 96 წლის სახალხო არტისტი, ისიც ამ თეატრის მსახიობია. ნება მომეცით იმის გამო, რომ მამა ამ წლების წინ გადაიტანა ინსულტი, ცოტა საუბარი უჭირს, ამიტომ მე შევეცდები მის ნაცვლად მისი ესეთი პატარა ბიოგრაფია მოგაწოდოთ. მამა დაიბადა ოზურგეთის რაიონის სოფელ ვაკიჯვარში, ულამაზეს სოფელში, 1928 წლის 27 მარტს, თეატრის საერთაშორისო დღეს. იქ დაამთავრა სკოლა და შემდეგ ჩააბარა უნივერსიტეტში იურიდიულ ფაკულტეტზე. თავიდან არ ფიქრია მსახიობობაზე, მაგრამ შემდეგ, აი 2 წლის შემდეგ გადაწყვიტა და ჩააბარა თეატრალურ ინსტიტუტში. საოცარი პედაგოგები ყავდა, მინდა ვთქვა, აი მართლაც ბუმბერაზი მსახიობები და რეჟისორები ეს გახლდათ. აკაკი ხორავა, აკაკი ვასაძე, ლილი იოსელიანი, დოდო ალექსიძე, ბაბულია ნიკოლაიშვილი, ყავდა არაჩვეულებრივი ჯგუფი. დამთავრების შემდეგ ინსტიტუტის ჩამოვიდა თავის ქალაქში, რომელიც ძალიან უყვარდა. და უყვარდა ძალიან სოფელი და ამან გადააწყვეტინა უფრო აქ ჩამოსვლა. და მახსოვს, მამა მეუბნებოდა, რომ ფიქრობდა ახლა რომ ჩავალო ზურგეთის თეატრში, ერთი ვინ დამხვდებაო და როდესაც ჩამოვედიო, ჩემი აღფრთოვანება ვერ დავმალეო, იმდენად ძლიერი და კარგი დასიყავდა იმ პერიოდში ოზურგეთის თეატრს. აქ იყვნენ ევტროფი ალაკვაძე, ლამარა თურმანიძე, სახალხო არტისტები. მთელი ცხოვრება მამა ამ თეატრში გაატარა, განასახიერა უამრავი როლი. მისთვის ყველაზე საყვარელი იყო მაინც ნოდარ დუმბაძის გმირები. ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებებში თითქმის ყველას ეს აქვს განასახიერებული. მაგრამ ყველაზე საყვარელი მისთვის მაინც იყო კოწია ფოსტალიონი და იმასაც გაგიმხელთ, რომ მთელი ცხოვრება ოცნებობდა, რომ ეთამაშა ბებია. ბებიაზე ხო ოცნებობდი, რომ გეთამაშა? ნოდარ დუმბაძეში? კი. ხო. აი ესეთი უცნაური ჰქონდა ოცნება და ნოდარ დუმბაძეს, როგორც მახსოვს, რომ იყვებოდა, რამდენიმე წუთით შევხვდიო. მაგრამ ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა მასზე. პირველი როლი მისი იყო კიტა ბუაჩიძის ეზოში ავი ძაღლია, რომელიც ძალიან წარმატებით შეასრულა და აი მის შემდეგ დაიწყო მისი, ვთქვათ, ასეთი წარმატებული სვლა, იმიტომ რომ მამამ ძალიან ბევრ ამის მიაღწია ოზურგეთის თეატრში. ძალიან ბევრი ჯილდო აქვს მიღებული. თითქმის ყველა ჯილდო აქვს მიღებული. ახლა ბოლოს მიიღო აკაკი ხორავა სახელობის პრემია. და მისი ცხოვრება თეატრალური იყო, ძალიან სავსე, საინტერესო. 68 წელი, რაც მამა ამ სცენაზე დგას, მინდა გითხრათ, რომ სულ რაღაც 5 წლის უკან ითამაშა მან კოწია ფოსტალიონი ისევ ამ სცენაზე. მეზობლებო, ვინ დაიწყო ომი? ომი ჰიტლერმა დაიწყო, კოწია. დაიწყო, ჩვენ ხომ არ მომრალია? ვინია მაგი? ჰიტლერს არ დაუწყია ომი. გებელს? არა. და ფერიგმა? არა. არა. მეტავით. თეატრში მოდის, როდესაც პრემიერა ან რამე, აუცილებლად მოდის ყოველთვის აინტერესებს და გულშემატკივრობს ყოველთვის. ჩემი ცხოვრება მართლაც აი აქ მაგ გატარებული კულისებში, აქ გავიზარდე, ასე ითქვას, კულისების ბავშვი ვარ. ჩვენ ყოველთვის რაღაც განსაკუთრებული ურთიერთობა ჰქონდა და მასთან ყოფნა ძალიან მიყვარდა, ამიტომ სულ ყველგან დავყავდი, სულ ხელჩაკიდებული აი აქ ამ თეატრში, სცენაზე, კულისებში. მაგრამ მიუხედავად ამისა, იცით, არასდროს არ მიფიქრია მსახიობობაზე, არ მიოცნებია ამაზე. არ ვიცი რატომ, ალბათ იმიტომ, რომ ძალიან ახლო და შინაურული რაღაც განცდა მქონდა აქაურობასთან. მაგრამ ალბათ ქვეცნობიერად მაინც იყო რაღაც კოდი ჩადებული და მე შემდეგ წავედი მოსკოვში, ჩავაბარე
გნესინების სახელობის მუსიკალური ინსტიტუტის ათლეტში ფორტეპიანოს განხრით და აი პირველად იქ ვიგრძენი თუ როგორ მაკლდა და მენატრებოდა ეს სამყარო და რაღაც ფიქრი დავიწყე თითქოს, მაგრამ კიდე არ იყო ეს გაცნობიერებული და შემდეგ ჩამოვედი ოზურგეთში, რათა გამეგრძელებინა, რაღაც მომზადებულიყავი და იმ პერიოდში ოზურგეთის თეატრში ბატონმა ვასომ და ბატონმა სულიკო კიკვაძემ ესეთ რეჟისორი იყო ჩვენთან, ეხლა ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი მამა იოანე, რომელიც თბილისში მოღვაწეობს, ჰქონდათ გახსნილი სტუდია. და ბატონმა სულიკო მითხრა, მოდიო, შეხედეო, თუ გაინტერესებს, თუ დაგაინტერესებს, დავთანხმდი და მოვედი. მოვედი და დავრჩი და დავრჩი. ან შემდეგ მოხდა ისე, რომ ერთ-ერთი მსახიობი გახდა ავად და სასწრაფოდ დასჭირდა შეცვლა მსახიობის. მე მაშინ სცენაზე არ ვიყავი ჯერ ნამყოფი, ასე ვთქვათ, და ამომირჩიეს მე. ეს იყო პიესა, პართენმა ბინა მიიღო ესეთი პიესა. პატარა როლი იყო, მაგრამ როლი იყო, რასაც ქვია, და ეს იყო ჩემი პირველი დებიუტი და ძალიან კარგად მახსოვს, აი ეს განცდა, ეს ნერვიულობა, რაც ყველაფერ ამას ახლდა, მახსოვს ის დამოკიდებულება მსახიობების, იმიტომ ყველანი ჩემი ახლობლები იყვნენ, როგორ მეხმარებოდნენ, მამხნევებდნენ და საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა ჩემთვის ეს პირველი დებიუტი და ამიყვანეს შტატში. და აი მომენტში მივხვდი, დიახ, როდესაც შევეხე აი თეატრს უკვე შიგნიდან, აი ჩემთვის უკვე დაიწყო თეატრის ახლიდან აღმოჩენა. აღმოჩენა ამ სივრცის, რომ ეს მართლა საოცარი სივრცეა, განსაკუთრებული, რაღაც საიდუმლო, რაღაც მისტიკურიც. და შემდეგ ჩავაბარე თეატრალურ ინსტიტუტში ბატონ დათო კობახიძის და ოთარი კოეგაძის ჯგუფი იყო, საოცარი ჯგუფელები მყავდა. დღეს ყველანი ძალიან წარმატებულები არიან. ჩემს მთავარ მასწავლებლად მაინც მე მამა მიმაჩნია. ყოველთვის იყო ის ჩემი მასწავლებელი და პირველი მსაჯულიც, ასე ვთქვათ. აი ეს ფრაზა, რომელიც მრჩება მამისგან, როგორც დარიგება, თუ გინდა რომ რაიმეს მიაღწიო შენს პროფესიაში, აი ფანატიკურად უნდა გიყვარდესო. მთელი შენი სხეული, შენი გული, შენი სული, ყველაფერი უნდა მიუძღვნა თეატრს. თუ გინდა რომ რაღაცას მიაღწიო, ეს ყოველთვის მახსოვს მართლა. საოცარი იმითი არის ჩვენი პროფესია, მე ვთვლი რომ მართლა ყველაზე საუკეთესო პროფესია. ყველაზე ძალიან რომელი მომენტი მიყვარს, იცით, როდესაც სპექტაკლამდე ჯერ ფარდა დახურულია და რაღაც წამები რჩება. აი ყველა რო ირინდება, ყველაფერი ჩუმდება და რაღაც წამები რჩება, რომ ფარდა გაიხსნება და აი ამ მომენტში ხდება რაღაც მართლა ჯადოსნური რაღაც გარდასახვა, გარდასვლა. აი რეალური სამყაროდან თითქოს არარეალურში გადადიხარ და ამავდროულად თითქოს ორთავეში არსებობ. ეს იმდენად საოცარი შეგრძნებაა, რომ ამას რომ იგრძნობ, ხო არ შეიძლება ეს სამყარო არ გიყვარდეს. ურთულესი პროფესია მართლაც, ზოგს რომ გონია, რომ ეს ძალიან ადვილია, ძალიან რთულია. რამდენჯერ მიტირია ხოლმე, როდესაც როლზე მუშაობ, თქვა და რაღაც არ გამომდის. რამდენჯერ დამსიზმრებია, მაგალითად ანტიგონეზე, როდესაც მუშაობდი, დამესიზმრა. აი ვიზუალიც დამესიზმრა, რა ახოტრილი, ესეც ვიყავი ანტიგონე ახოტრილი და სხვანაირი ანტიგონე ვიყავი. ყოველთვის ვოცნებობდი ანტიგონეზე. ანტიგონე დადგა ბატონმა ვასუჩი გოგიძემ. ძალიან საინტერესო სპექტაკლი იყო სხვათა შორის, ძალიან, და ძალიან მიხარია, რომ ეს ოცნება ავისრულე. ძალიან მიყვარს და ჩემი უსაყვარლესი რეჟისორია ვანიკო ხუციშვილი. ეს არის საოცარი რეჟისორი, საოცარი ადამიანი. ჩვენთან გააკეთა სპექტაკლი მანანდო იაშვილის მიხედვით 3+3. არაჩვეულებრივი სპექტაკლი, იმიტომ არ ვამბობ, რომ მე მონაწილეობ, არამედ მართლა საოცარი. ამაშიც გავართ მე და მამა. არც მამას არასდროს არ უფიქრია სხვა თეატრში წასვლა, მიუხედავად იმისა, რომ ჰქონდა შემოთავაზება, ვთქვათ, მარჯანიშვილის თეატრიდან.
მეც არასოდეს, არასოდეს არ მიფიქრია სხვა თეატრში გადასვლა ან წასვლა, იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის ყველაფერი, ჩემი თეატრი, ჩემი დასი, ჩემი ოზურგეთი, ეს არის ჩემი მეორე ოჯახი. მაყურებელია ჩვენთვის ყველაფერი, მათი რეაქცია, მათი შეფასება, მათი დამოკიდებულება და სიტყვები თქვა სპექტაკლის მერე. თეატრი მაძლევს კიდევ იმას, რომ ყველაზე მეტად მომწონს, რომ აი ეს სივრცე, რომელშიც მე ვიმყოფები და მის მიღმა სივრცე, ცოტათი, აი შეძლების დაგვარად, რა თქმა უნდა, ცოტათი უკეთესი გავხადო, ვიდრე მანამდე იყო. იმიტომ რომ მე ჩემი სივრციდან მაყურებლის სივრცეზე როცა მოქმედებ და აი თუნდაც ერთი ადამიანიც რომ იყოს და დაფიქრებული გადის ამ ჩემი სივრციდან ზემოქმედების შემდეგ, ეს უკვე ძალიან დიდი ბედნიერება. როდესაც მამა მუშაობდა როლზე, ხო, აბსოლუტურად ეთიშებოდა ყველაფერს. მეც ეს მჭირს, აი სულ ჩაფლული ვარ როლში, სულ ფიქრში ვარ, აი ეს სხვა სამყარო ჩემთვის არ არსებობს. მამაც ესეთი იყო. ყველა როლში ხო ესე ჩვენს პატარა რაღაც სულის ნაწილს ვდებთ და თავისთავად ის როლი ჩვენზე მოქმედებს. არ არსებობს არ იმოქმედოს. მაგალითად ანტიგონე, სხვათაშორის ძალიან მორიდებული ადამიანი ვარ ცხოვრებაში და ანტიგონემ რაღაცა სხვა სიძლიერე მომცა. ყველა როლიდან რაღაც პატარა რაღაცას ითვის. ეს ის ადგილია, სადაც ყველაზე ძალიან მიყვარს ყოფნა, აი ის სამყაროა, სადაც ყველაზე კარგად ვგრძნობ თავს და ალბათ ის სამყაროა ყველაზე მეტად, რომელიც მაბედნიერებს.